და საკრედიტო საგარანტიო მექანიზმზე საუბრით განაგზობთ ეთერს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ქალბატონ ეკატერინე, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა გითხოთ, მოკლედ რომ გითხოთ, ვის შეუძლია საგარანტიო სქემის აღგებლობა და როგორ? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს. რაც შეეხება საკრედიტო საგარანტიო სქემას, ეს არის ახალი დამატებითი ინსტრუმენტი, რომელსაც სახელმწიფოს თავაზობს მცირე და საშუალო ბიზნეს ფინანსებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესების მიმართულებით. თავად სახელწოდება გვეუბნება ამას, რომ რა თქმა უნდა სქემით შეუძლია ისარგებლოს ყველა მცირე და საშუალო ბიზნესმა, რომელსაც აქვს უზრუნველყოფასთან, უზრუნველყოფის წარდგენა ასთან დაკავშირებული პრობლემები. აი როგორ მოქმედებს ქალბატონ ეკატერინე ეს მექანიზმი? შეიძლება ახლა ვიყურებს რომელიმე ბიზნეს წარმომადგენელი მას სურს თქვათ დამატებითი კაპიტალის მიღება ან გაუმჯობესება თქვათ საწარმო სიმძლავრების ან ახალი წარმოების დაწყება. აი როგორ მუშაობს ის ბანკში მიდის პირველად თუ ეკონომიკის სამინისტროს მომართავს? აი ეს რა პროცედურაა რომ მოგახსენებთ? მოგახსენებთ. ეს არის მექანიზმი, რომელსაც კომერციული ბანკები თავდაპირველად აფასებენ. კომერციული ბანკები პროექტებს, ანუ ნებისმიერ მცირე და საშუალო ბიზნესს, რომელსაც აქვს სურვილი გააფართოვოს თავისი წარმოება, აქვს სურვილი დაიწყოს ახალი ბიზნესი, მათ შეეძლებათ მიმართონ კომერციულ ბანკს უახლოეს მომავალში და მათ რა თქმა უნდა კარგი ბიზნეს იდეის, კარგი პროექტის არსებობის შემთხვევაში და იმ შემთხვევაში თუ მათ მარტივად რომ თქვა არა აქვთ უზრუნველყოფა, კომერციული ბანკი უკვე შემდგომ ეტაპზე მიმართავს აწარმოებს საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს უწყებას, რომელიც მცირე თვალის ასე ვთქვათ, თვალის შევლების შემდეგ დაუდასტურებს კომერციულ ბანკს არსებული მექანიზმის მისაღებობას და უკვე შემდეგ შეუძლია მცირე და საშუალო მეწარმეს ისარგებლოს ამ პროდუქტით. რაც შეეხება თავად წინასწარ გათვლებს ამ პროექტს, მე ვახსენე რომ 50,000-დან 2 მილიონამდე ის მოცულობები, რაც შეიძლება რომ ამ გარანტიის მექანიზმით სქემაში ჩართვის შემდეგ მიიღოს ნებისმიერმა მცირე და საშუალო მეწარმემ, რაც შეეხება წინასწარ გათვლებს, არის თუ არა გათვლილი თქვათ რა რისკებს იღებს სახელმწიფო თავის თავზე? 20 მილიონია გამოყოფილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ეს 20 მილიონი აუცილებლად ათვისებული იქნება ან დაიხარჯება ასე თქვათ ამ გარანტიის გასაწევად, ხო? ანუ გაფუჭებული სესხების რა პროცენტული დაშვება გაკეთებული თუ არის ასეთი? მოგახსენებთ. ესე იგი, ეს არის ნაწილობრივი გარანტიის სქემა, რაც ნიშნავს, რომ თითოეული ბიზნესისთვის, თითოეული პროექტისათვის სახელმწიფო 70%-იან უზრუნველყოფის გარანტიაში შევა. ამავე დროს ეს არის პორტფელის გარანტიის პრინციპებზე აგებული სქემა, რაც იმას გულისხმობს, რომ 15%-იანი ლიმიტის ფარგლებში უწევთ ბანკებს ოპერირება. ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო ბანკებს დაუზღვევს ამ სქემაში არსებული სესხების პორტფელის 15%-ს. მარტივად რომ ვთქვათ, ამ 20 მილიონით სახელმწიფო მზად არის წავიდეს 15%-იან დეფოლტზე. და ეს არის 20 მილიონი, რომელიც გათვალისწინებულია ბიუჯეტში და მხოლოდ ამ 20 მილიონის ფარგლებში შეეძლებათ ბანკებს ოპერირება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რა თქმა უნდა, რომ აქტიურობა მაღალი იქნება, თუმცა იმის წინასწარ გათვლა თუ რა ოდენობის თანხა დაიხარჯება გარანტიაზე წინასწარ საკმაოდ მოიკითხავთ აქტიურობის შედეგებს ხაზია. დიდი მადლობა ქალბატონ ეკატერინე, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს. ეკატერინე მიქაბაძე იყო ჩვენი სტუმარი. დამატებითი ინფორმაციის ნახვა ჩვენს მაყურებელს BMG-ს ვებგვერდზე შეუძლია.